საქართველოს პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიციის, გლდანის, სანზონის და დიღმის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებმა გლდანის პოლიციასთან საპროტესტო აქცია გამართეს. მათ ერთი კვირის წინ დემურტურუას თვითმკვლელობის ფაქტი გააპროტესტეს. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების თქმით, დღესდღეობით საქართველოში ნარკოპოლიტიკა შესაცვლელია და ამის ვალდებულება პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს ეკისრება. ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ ყველა ადამიანს, რომელიც დღეს სანტრედის პოლიციასთან შეიკრიბნენ, ჩვენ შევიკრიბეთ პატრიოტთა ალიანსის თბილისის რამდენიმე მაჟორიტარი გლდანის პოლიციასთან. სოლიდარობას უცხადებთ მათ, ვაპროტესტებს ხელისუფლების ნარკოპოლიტიკას და ძალიან სამწუხარო არის, რომ ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრს, რომელმაც ერთი კვირის წინ პასუხისგებლობა აიღო ამ საქმის გამოძიებაზე, გლობალური პოლიტიკის და გლობალური საკითხების განაცხადა, რომ არძალუც გასაგებია სანტრედის პოლიციის ერთი რიგითი გამომძიებლის დაშლის კომპეტენციაც არ აქვს სამწუხაროდ კვირიკაშვილს. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ სიმბოლურად გლდანის პოლიციის ერთ-ერთი რაიონული სამმართველოს წინ, იმდენად რამდენადაც ვაპროტესტებს დღეს ხელისუფლების მხრიდან პასიურ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ნარკოპოლიტიკა შესაძლებელია ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში.